ადიგენში დაახლოებით დილის 10 საათისათვის კურცხანის ტყეში მკვლელობა მოხდა. სოფელ ხევაშენის მკვიდრმა მეზობელი დასახლების მაცხოვრებელ 70 წლამდე მამაკაცს ორლულიანი თოფი ესროლა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. მოკლულის ნათესავები და მეზობლები ამბობენ, რომ გარდაცვლილი ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში მეტყევედ მუშაობდა. ბრალდებულს ენტლელები უკვე წლებია იცნობენ. როგორც ისინი ყვებიან, მსხვერპლი და ბრალდებული დღეს დილით კურცხანის ტყეში ერთად გავიდნენ, თუმცა ამ პერიოდში მათ შორის მოხდა თუ არა რაიმე კონფლიქტი ახლობლები ვერ საუბრობენ. დღის ძველად დანიშნეს ახალი დანიშნული საყვარელი ოჯახი, პატიოსანი კაცი, ყველაფრით. ერთად წავიდნენ აქედან, არაფერი ესეთი კონფლიქტი არ ყოფილა თავიდან. იქ რა მოხდა ტყეში, რა ქონა გამიზნული ამას. ესე საშინელება კი მოხდა. მთელი სოფელი ფეხზე დგას. მწყემსები ვიყავით. და მოვიდა ინფორმაცია, რომ რაღაცა მკვლელობა მოხდა. როგორ იყო, რა იყო, ეგ არ ვიცი. როგორც გავიგეთ, თავში ქონია ნასროლი. ასეთი ინფორმაცია მოვიდა და ჩვენ თვითონ არ გვინახია. მოკლულის ახლობლებისა და მეზობლების ვარაუდით შესაძლოა ტყის მცველის მკვლელობის მიზეზი ხე-ტყის უკანონოდ მოჭრა გახდა, რადგან გუშინ სწორედ აღნიშნულ ფაქტზე იგი ადიგენის რაიონის სამმართველომ დააკავა. კანონით დაკისრებული თანხის გადახდის შემდეგ კი გაათავისუფლა. ენტლელები არ გამორიცხავენ, რომ სოფელ ხევაშენის მკვიდრმა სწორედ ამ მიზეზით გაიმეტა თავიანთი თანასოფლელი სასიკვდილოდ. მათივე თქმით, ბრალდებული წარსულში ხე-ტყის უკანონო ჭრისათვის რამდენჯერმეა ნასამართლები. ბოლოს კი ამავე მიზეზით მან სასჯელი 1 წლის წინ მოიხადა. მაგი ადრეც იყო ნასამართლები ხე-ტყეზე, ყველანაირი, ესე იგი მაგას ჰქონდა ყველანაირი ისეთი მონაცემები, რომ მაგი ყველაფერზე წამსვლელი იყო. ერთი 7 ჯერ იყო ხე-ტყეზე ნასამართლე. ჩვენ ახლა ინფორმაცია გვაქვს, რომ აი ასეთი რამე მოხდა, მაგრამ ეგ არის მიზეზი, ძირითადი მიზეზი ეგ არის. ინფორმაცია კიდევ ისეთი იყო, რომ გუშინ ხე-ტყე წამოუღია უკანონოდ ეთყობა პიროვნებას სენდელაძეს, ჯემალი სულაბერძის ტყიდან წამოუღია ეთყობა უკანონოდ. და ამის შემდგომ მოსვლიათ კამათი. დღეს დილით კიდე 9 საათზე როდესაც სამსახურში მივედი, ერთად წავიდნენ ტყეში. სოფელში აქ არავითარი კამათი არ ქონიათ, არაფერი კამათი არ იყო. დაждდნენ მანქანაზე წავიდნენ ტყეში ერთად. იქ რა მოხდა, რა კამათი იყო, იქ უკვე ჩემთვის ჯერჯერობით ვცნობი. როგორც ენტლელები უყვებიან, ბრალდებულმა დანაშაულის ჩადენის შესახებ თანასოფლელებს თავადვე აცნობა, მას შემდეგ იგი აღარ არის უნახავს. კურცხალის ტყეში შემთხვევის ადგილზე საპატრულო, საექსპერტო და სასწრაფო დახმარების სამსახურები დილიდან მუშაობდნენ. მოკლული დღის 4 საათისათვის ახალციხის რაიონულ პროზექტურაში გადმოიყვანეს. მედიკოსების თქმით, გამოძახებიდან ადგილზე მისულებს 70 წლამდე მამაკაცი უკვე გარდაცვლილი დახვდათ. რუავედით მიცვალებული იყო უკვე, იქ პოლიცია იყო, ჩვენ წამოვიყვანეთ და მოვიყვანეთ პროზექტურაში. დაახლოებით რომელი საათი იქნებოდა თქვენ გახვედით ადგილზე? ვერ გეტყვით, არ ვიცი საათი, ზუსტად ვერ დავაფიქსირებ, არ ვიცი. დღის მანძილზე ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ბრალდებულმა მსხვერპლს ჯერ თოფი ესროლა, შემდეგ კი დანით ყელი გამოჭრა. თუმცა პროზექტურაში ცივი იარაღის გამოყენების შესახებ ინფორმაცია არ დადასტურდა. ბრალდებულმა 60 წელს გადაცილებულ მამაკაცს მარცხენა თხემის არეში თოფით სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა. ეჭვმიტანილის ვინაობა დადგენილია, თუმცა სამართალდამცავები მას ამ დრომდე ეძებენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, საქმეზე გამოძიება სისხლისამართლის კოდექსის 108 მუხლით მიმდინარეობს, რაც განზრახ მკვლელობას